ხუთშაბათს 23 საათზე ყვითელი ხუთი. ყველა ჩვენთაგან ის ცხოვრებაში არის მომენტები ძალიან მნიშვნელოვან ყვალს რო ტოვებს. გავსი არაფერი მინახავს. აიმე. სასწაული იყო ეს. დამძიმეა. ბედნიერი ხარ ხართ რო ესეთი სიყვარული გარგუნათ ხო ერთმანეთს? რა არის ეს რაღაცა ერთ მომაჯადოებელი საკაქს ეკა აურა. არასოს არ მომიყოლი ეს ისტორია. აუ ძალიან მაგარი ხარ მართლა. ნახეთ ხუთშაბათს ნიკა არაბიძის შოუს დასრულებისთანავე. ყვითელი ხუთი ეკა ჩხეიძესთან ერთად ფორმულაზე.